Ghadzem, Marneolshi Ahmed Imam Kuliyevis mier dagegmel provokatsiasdan dakavshirebit sagangebo briefingi gamartam. Ჩვენ არაერთხელ გაგვიკეთებია განცხადება იმის შესახებ, რომ ის რაც მოხდა მარნეულში, ყოველთ ამაზენი და დაუშვებელი იყო და ეს ცდებოდა რაღაც კონსტიტუციის ფარგლებს, ყოველგვარ სამართლებრივი ნორმებს, ვინაიდან საქართველოს უახლოეს ისტორიაში მე იშვიათად მახსენდება ფაქტი, როდესაც ქვებით ყოფილიყო შამტყვეული საარჩევნო უბანი, პოლიციელები დაესისხლიანებინოთ და რომ არა იქ სპეცნაზის ჩასვლა შეიძლება ადამიანების სიცოცხლეც ტრაგიკულად დამთავრებულიყო იმ შემთხვევაში. ამიტომ რეაგირება იმ კუთხით უნდა მოხდარიყო, რომ მარტო ის 4-5 ადამიანი კი არ უნდა დაკავებულიყო, არამედ თვითონ ვინც იყო ორგანიზატორი, ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი მარნეულში იმამ კულიევი. Და ყველაზე ცუდი ის არის, რომ 30 ოქტომბერს ჩვენ ინფორმაციით კვლავ მსგავსი ტიპის პროვოკაციები გეგმება მარნეულში. განმეორებითი კენჭისხრა, რომელიც ჩატარდა იქ, კარგად მოგეხსენება მთელი, ესე იგი, ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის ლიდერები იყვნენ ჩასული რამდენიმე უბანზე და მხოლოდ აი ამით მოხერხდა ის, რომ რაღაც ექსესები არ ყოფილა ხოლმე. ეხლა როდესაც მთლიანად მარნეულში რამდენიმე უბანზე კი არა მთლიანად ჩატარდება იქ კენჭისხრა, ცოტა რთული იქნება იქ სიტუაციის დარეგულირება. აქედან გამომდინარე მე მოუწოდებ ხელისუფლების შესაბამის სტრუქტურებს გამოიჩინონ წინდახედულობა და მიიღო მხედველობაში ის, რომ ნაციონალური მოძრაობა და განსაკუთრებით იმან კულიევი სახიფათო თამაშს ეწევა მარნეულში. იქ გარდა იმისა, რომ არჩევნები ტარდება, კარგად მოგეხსენებათ, ეთნიკური უმცირესობები დასახლებული რეგიონია, ძირითადად აზერბაიჯანელი მოსახლეობით და საკმაოდ ესეთი პროვოკაციული და ორ ქვეყანას შორის რაღაცა დაძაბულობის შემცველი განცხადებები კეთდება იმან კულიევის მხრიდან. საკუთრებ ყურადღებას იმიტომ უთხოვ მარნეულს, რომ მე ვფიქრობ, რომ დანარჩენ აი ოლქებში ნაკლებად მოსალოდნელია რაღაცა ექსესები და ნებათაღელვა და არ იქნება რაღაცა დიდი პროვოკაციები, ძირითადი აქცენტი ნაციონალურ მოძრაობას აქვს გადატანილი მარნეულთან დაკავშირებით. აი აქ იგეგმება დიდი პროვოკაციები. ამიტომ ჩვენი მოწოდება იქნება მიიღეთ ყველანაირი ზომა, რომ არ იქნას ას თვითონ საარჩევნო პროცედურის და არჩევნების უგულებელყოფა და საერთოდ დისკრედიტაცია საარჩევნო აი ამ ციებცხელების, ამიტომ რომ იმ მარნეულის ინციდენტმა და იმ კადრებმა რაც მოხდა მაშინ მთელი მსოფლიო მოიარა.